Dresonice Janashia rubricaში სამტრედიაში მოგზაურებ სოფელ ჭაგანში მდებარეობს ორი ხის ეკლესია რომელიც 18 და 19 საუკუნეებში არის აგებული. მსგავსი ხის ეკლესია რომელიც ამ ფორმით არის შემორჩენილი საქართველოში დღეს უკვე ვეღარსად ვეღარ ნახავ და ვერ შევხვდებით. Საბჭოთა კავშირის დროს როდესაც სალოცავები აქტიური დარბების წინაშე იდგა და არბევდნენ ძარცომი მდინარეობდა ხოლმე და სოფელ ჭაგნელების გამჭრიახობით მონდომებით ესე ნაგებობა გადაურჩა ნგრევას იმით რომ ადგილობრივებს მოვფიქრებიათ ასეთი რამ რომ ეკლესია კინოთეატრად გადააკეთეს. Კი ბატონო და იმდროინდელი ხელისუფლება ამას დათანხმდა სალოცავის არქიტექტურის განსაკუთრებულობა კი იმაში მდგომარეობს, რომ მისი მშენებლობის დროს ლურსმანი არ არის გამოყენებული. დანარჩენს კი უკვე უფრო ვრცლად ონისე ჯანაშიას სიუჟეტში ვიხილავთ. Მოგესალმებით სამტრედიდან. დღეს სოფელ ჭაგანს ვსტუმრობ. Მინდა გაჩვენოთ რამოდენიმე ისტორიული ძეგლი. Ეს არის ხის ტაძრები, რომლის მსგავსი საქართველოში არსად არ გვხვდება. Როგორც გვითხრეს, ეს ტაძრები აგებულია 18-19 საუკუნეებში. Ჩვენ გველოდებიან ადგილობრივი მაცხოვრებლები, რომლებიც ამ ტაძრის შესახებ უკეთ მოგვიყვებიან. Ხილად იყრიბებით ხო სოფელში? კი ბატონო. ჩემი ჩამოსვლის მიზეზი ჩვენ სოფელში არის ისტორიული ძეგლები, რომელიც მრავლად არის წარმოდგენილი ამ ერთ პატარა თემში, რასაც ღანირი ქვია. ღანირი ჭაგანი. კომუნისტების შობასაც კი დარგვევა დაუპირეს ვერ მოკიდა ხელი. აი როგორ გადაარჩინეთ ადგილობრივებმა? როგორ შეინარჩუნენ და ხალხის ძალამ. Მე გეტყვი ახლა აგერ, ჩემი პეპერა ბებია ყოფილა ძალიან მორჩმული ქალბატონი და რომასულად ამის დასაშლელად გეიგეთ ხალხმა. გეიგეთ და რა ხდება? უნდა რას ქვია დაშალოთო და ზარების დოუჯახა სოფელს გამოუჯახეს. ხალხმრავლობა მოიყარა თავი. ხო და ეს ხალხი გაყარენდა. ერთ-ერთი ჩვენი სოფლის მაცხოვრებელმა კინოთეატრი იქნება ახო და ჩვენ წარმოგვიდგენთ ეს ჩავატარებთ ისე კლუბი არა გვაქვსო რომ სენატ იყენებდნენ დაეცო ეს ეკლესია ან ამ ტყულით შევინარჩუნეთ ასე თქვა ამ შეკამოცის ხმევით ამ ტყვილით ამ ხალხის თანადგომით იმერული მოხერხებით ასე თქვა თანადგომით შევინარჩუნეთ რატო გადაწყვეტეს რომ ხის ეკლესია ეგოთ ე გაუკეთებიათ რაჭველებს ჩამოუყვანიათ იქედან ხის ტაძრის მნიშვნელობა ძირითადი იყო დასავლეთში საერთოდ ნესტიანი ის არის სახლებიც ბუჯებზე შენდებოდა ხის ძირითადად ხის მოდებს რასაც ვეძახი იმერულიო და ამ შემთხვევაში იმერულიო და იყო ხის მასალიდან შენდებოდა და ანალოგიური ხეთკით უფრო მარაგდებოდა დასავლეთი და ამის გამო აღშენდა სოლეჩი ეს ეკლესიები, ხის ეკლესიები ძირითადად. თუ გახსოვთ, წირვალოცვა წარდებოდა თქვენ ბავშვობაში აქ თუ იყო ესეთ ამ პრეცედენტი? ეხლა რა ხდებოდა აქ მე გეტყვით. წირვალოცვა მახსოვს იმით, რომ აი აღდგომა დღესასწაული რო იყო, ადგილობრივებს გამოქონდა ხატები და შემოარტყავდნენ კრუს ტაძარს. რეალო ისე, ოხოხო ისე. ამას ამბობდნენ საერთოდ ეგ მახსოვს კარგად. აი мамаოც აქ არის დაგლოცეს мама. მიხარია რომ როგორც ამბობ რა ქვია, ეს ტაძარი აგებულია რუსმანი არ არის გამოყენებული. საერთოდ არ არის რუსმანი გამოყენებული. ტაძარი ვისი სახელობის არის? ღვთისმშობლის. ქვე რომ ხვდით რა დაგხვდათ ამ ტაძარში, აი რა მდგომარეობა იყო? ამ ტაძარში მოვედი, იატაკი არიყო. არიყო კანკელი, ანუ ეს ძველი ხატები ქონდა ზედ, თლიანად შეცვლილია. იატაკიც შეცვლილია, კანკელი შეცვლილია, ხატები წერიც გარემონტებულია. ტაძარი არ ფუნქციონირებდა, არ იყო იატაკი, არ იყო კედლები, აი რაც ახალია ახლა გაკეთებული ინტერიერი, არ იყო კანკელი, აი რომელსაც შეგვიძლია საკუთხეველი
ceghi capops. Pe scola peri a gat gine am soplis cu idrma. Da, chiar ar vrea ce. Atunci când mai meu festa uca ușe da, meu festa bazda, meu festa baz tu sau curt chavit alt gag. Scola peri interiorii moedco, da, şemdeg. Atunci când uria ta samit lidan, sa xurup mi am tazarş. Parcii n-am tvari am tazris. Atunci chras ozda samit eli, ozda erti, ozda samit lepi. Anu robert comunistul regimist rus, ikna şedcoat eli cirua, robert scola tazrepşi. Da, cam ui care ne boda, s-a scopat. Robert Suiții s-a oprit în drog activ, a inahe boda, ceala inahe boda. Nu, la Tlaunda s-a staul lui Sairo, a zvari ca da ucea, titkmis Triana Darveuli, cu Ketlevi Mohsneli, contata, ce inahe, a zama, tauisi Ketlevi, da, la Hatgai se vece, o vebrevat, iroalul s-a parbebat.